ჩატარდებაო იმ დროისაო მოკლედ გეტყვით პიკეტირებას ითხოვს ერთ-ერთი მაყურებელი ძალოვანი სტრუქტურების პიკეტირებაზე გადავიდეთო უკვე იმდენად არის ეს ადამიანის ფსიქიკაში გამჯდარი რომ რაღაცა ცვლილება უნდა მოხდეს კონკრეტულ გზების შეფასებაზე აბსოლუტურად ვეთანხმები ოღონდ პიკეტირებაზე გადასვლა ასე არ ხდება, ხომ? ვიღაცა მუცებ მოითხოვა პიკეტირებაზე. კი, მაგრამ რიგითი მაყურებელია. კარგია, რომ ასეთი სრულია, მაგრამ ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს სრული რეალისტური გახდეს. ამას ჭირდება იმ ინსტრუმენტების მომზადება. ვინ აკეთებს პიკეტირებას, როგორ კეთდება, თუ საჭირო იქნება გაფიცვევამდე, როგორ გადავდივარ, თუ ახლა გვარცხენენ ქვეყანას და თავზე გვაქცევენ და გაფიცვევამდე, დაუმორჩილებლობამდე და ასე შემდეგ, რომ შექმნა ქვეყანაში ესეთ სიტუაცია, რომელიც ამოაგდებს ამ ფესვებ გადგმულ მონსტრს, ამოაგდებს იმ საძირკველიდან, რასაც ქვეყანა ქვია, საქართველო რასაც ქვია. საქართველოს გარეშე უნდა დავტოვოთ და მაშინ გამოჩდება, რას წარმოადგენენ და თვალი აეხილება ამ ლამპიონებით დაბრმავებულსაც და ასფალტის ბრტყინვალებით დაბრმავებულსაც. საქართველოს გარეშე უნდა დატოვო, იმიტომ რომ გვიპირებენ საქართველოს გარეშე დატოვებას. და იმ პიკეტირებას იქნება, გაფიცვებს იქნება, მარტო დაძახება და მოწოდება არშველის კაც როცა ეცოდნება მოქალაქეს, რომ გამზადებულია, დაგეგმილია, შექმნილია, გაკეთებადია და ხედავს ადამიანებს, რომლებიც ყოველდღე ამაზე მუშაობენ და კონკრეტულ ვარიანტებს თავაზობენ, მერე თამამად გამოვა და დადგება იქ, როცა ეცოდნება, რომ ამისთვის გამზადებული ადამიანები იქ დგანან და მას ელოდებიან. სხვანაირად, მხოლოდ დაძახილზე მოდი ერთად შევიკრიბოთ, მოდი ერთად შევიყაროთ, არ ხდება ხოლმე ასეთი მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარება, რასაც ნიშნავს ავტორიტარული რეჟიმი, რომლის არსებობა დამერწმუნეთ საქართველოს გარეთ ძალიან ბევრ ჩვენს პარტნიორს და მოწინააღმდეგეს სიამოვნებს კიდევაც. და სტრატეგიულ პარტნიორობას, პარტნიორობის ვარიანტებს და სქემებს ამუშავებენ ერთმანეთის წრები ჩვენს გარეთ. იმიტომ რომ შიგნით, იმის გამო რომ შიგნით ტერი ხელისუფლება ყავს და საერთო ენას პოულობს სხვადასხვა მხარე ამერ ანგარების ჭაობში ჩაბუყბუყებულ და ჩაყურყუმალავებულ ხელისუფლებასთან. ო, არის, არის. ყოველ შემთხვევაში ახლა აქ SMS-ი მოვიდა და მინდა გითხრათ, რა იგივე ეს ალასანიაც უერთდება ამ ესე ვთქვათ დეკლარაციას. SMS-ი მოვიდა, რომ ძალიან ბევრი უერთდება თვითონ იმას, რომ ეს უნდა წავიდეს, ის უნდა შეიცვალოს, ეს უნდა ასე ჩატარდეს, ამას ყველა უერთდება, რა თქმა უნდა, მაგრამ თავისთავად იქ რომ ხელს მოაწერ ამით, ეს საქმე არ კეთდება. მოდი შევთანხმდეთ, კახა ბატონო, რომ შევხედოთ, რა შორს მიდიხართ ძირი ამ დეკლარაციაზე ხელმომწერის. დიდი მადლობა პატრონებო. მაგაზე სიამოვნებით ეგეთ ახლა. არა, აშკარად ჩავს, ახლა ეს და მე ვიგზენი, აქ ბატონი რეზოშავიშვილი საუბრობდა, ეს მათა უკვე წინ გადადგა. მოდი ერთ რაღაცას, ერთ რაღაცას მოკლედ მოკლედ. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, თუ ჩვენ მართლები ვართ იმაში და გულწრფელები, როცა ვამბობთ, რომ საქართველოს მართლა სერიოზული საფრთხეები ემუქრება დიდი ნაწილი მათი რეალიზდა და კიდევ რაღაცები არის დაგეგმილი, ხო? ნუ ჩანს ყოველ შემთხვევაში ნიშნებ. და კარგი, მოვაწერეთ ხელი რაღაცებს, ვერ მოვაწერეთ, ამით გამოვიდა, არ გამოვიდა, ან საერთოდ მოისპო პოლიტიკური და საჯარო პოლიტიკური აქტიურობის არეალი ქვეყანაში, იმიტომ რომ ასეთ ტიპის რეჟიმთან გაქვს საქმე. და რა ვშვებით ახლა? სახში მივდივართ, ახან პრეს კონფერენციები და ამით არ გამოდის ამ საქმის კეთება და უცხოელების ძიები და ძახილით, ეუთო, გაერო, ამერიკა, მიშველი, თუ არ გამოდის, რა ვშვებით? თმობთ, თმობთ კი არა, მე ვფიქრობ, თუ ასე წავა საქმე, რა მეთოდებითაც დაჭირდება ბრძოლა იმისათვის, რომ არ დათმო შენი ქვეყანა, არ დათმო საკუთარი თავი, არ გადააშენებინო ის რაც ჩვენთვის ძვირფასია და სიწმინდეა და ამ დროს ბღალავენ და ძულწავენ, რა მეთოდსაც მოითხოვს იმ მეთოდით უნდა განახორციელო ეს სუ ყველარო თელი დედამიწა წინააღმდეგი რო იყოს ამის და ინსტრუმენტს როცა ქმნი, როცა რაღაცის ორგანიზებაზე ფიქრობ, ისეთი უნდა გააკეთო და ისე უნდა იყოს მზად, რომ ნებისმიერი მოთხოვნა, რაც დადგება დღის წესრიგში, შენს მიერ დაკმაყოფილებული უნდა იყოს ადეკვატური ქმედებით. და სხვა შემთხვევაში ნებისმიერი განცხადება ჩემი მხრიდან თქვათ იქნება უპასუხისმგებლო. ჩვენ უნდა მოვაშმოთ, ჩვენ ვითხოვთ გადადგეს. ვითხოვთ გადადგეს კი არა, უნდა გეუბნებოდეთ. ჩვენ ვიწყებთ მისი ჩამოშორების პროცესს. ერთ თვეში, ამ თვეში და ამ თვეში გაკეთდება ეს, ამა და ამ დღეში გაკეთდება ეს. შემდეგ დადგება ულტიმატუმი, რომლის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში იქნება ეს და საერთო ეროვნული ბრძოლა ეს არის. შარშანწინ დაწყებული სამოქალაქო პარტიზანული ბრძოლა აი ამ შიდამტრის წინააღმდეგ საერთო სახალხო ლაშქრობა თუ არ გადაიზარდა, საერთო ეროვნულ ლაშქრობა თუ არ გადაიზარდა შიდა დამპყრობლის წინააღმდეგ, ამ საქართველოს გაგვინიავებენ და რასაც გნებავთ იმას მოაწეროთ ხელი, მაგრამ პირველ რიგში იმათ მოაწერეთ, ვინც
მოიყვანეს ეს ხელისუფლება. Თავისი მხარდაჭერით დღესაც მხარშუჭერმა თან ხედავენ, რაღაცა უბედურებას ჩადის ეს ხელისუფლება. Დიბძანდით და თქვენ მოაწერეთ. Sami წელი ამის ხელმოწერებით დავიღალეთ. Ყოველ შემთხვევაში ეს მომეწონა რომ გაიხსენეთ ეს სახალხო ლაშქრობა. თქვენ მაშინ დაიწყეთ სახალხო ლაშქრობა მაცოს რეგიონში გასვლა და იქედან მერე ათასობით მანქანების კლედა ქალაქ შემოსვლა. იყო ეს პროცესი ძალიან კარგია რომ გაიხსენეთ. როგორც ჩანს ახლა რაღაცა ფორმა შეცვლილი რაღაც ამ დაგვარისკენ მოუწოდეთ ხალხ დაიწყეთ აგეთ სქემები. Გაარკვიეთ ხალხი ამ სქემების მართებულობაში და პროცესი დაიწრება. დიდი მადლობა, მე თქვენგან ველოდებოდი თანხმობას ამის დასაწყებად და რახან თქვენგან თანხმობა გვაქვს. Ați lucru acte ură? Da, gândesc că gândesc că batoni rezo, igive sambob, da, pacte ură, da, să spem zanat. Eu cu ceas că gastez programa. Cap, să mă credo, a gzis, la asta vea pic, da, aici, da, pixire, da, aici. Nu mașin strum, asta ti ram zis, că ერთი ორგანიზაციის რადგან ანაირიც არ უნდა იყოს შესაძლებელი. ა ბატონო, ახლა ეფექტის მოშკოთ ნომერი იქნება. საკმაოდ დიდი გავლენა გაქვთ მე შემთხვევით არ გითხარით თქვენ 31-ში. ყველაზე პოპულარული შანსა პოლიტიკოსებში იყო თქვენი თანაპარტიელი გუბა სანეგიძე. ყველაზე რეიტინგული და ყველაზე პოპულარული. ყველაზე მასშტაბური. ა ეს მასშტაბები შეიძლება ასე აღვიქვათ, მაგრამ ფაქტი არის, რომ ძალიან დიდი ესე თქვა სიმპათიები და ხალხის სითბო აკუმულირდა ფორუმში. საკმაოდ დიდი რესურსია. დიდი მადლობა. თუ გადამწყვეტი არა. საკი ფათოა, იმიტომ რომ ყოველთვის შანსი გაქვს გაუცრუვის ეს ერთია, ეს ყველა ის არის საფრთხე, მაგრამ ერთი არის ძალიან კარგი ისაგავთ რენომე და შეგიძლიათ თქვენ გახდეთ ახლა ლოკომოტივი იმისა, რასაც ეს ადამიანები დღეს დეკლარაციის სახით აფიქსირებენ. მე ფიქრობ, რომ რესურსი გაგაჩნიათ ამის. მაყურებელი შემოვიყვანოთ და გავაგზავნოთ საუბარი. დიახეთ, ერთხად. გისმენთ. გისმენთ, ბატონო. დიახ. დიდესალმები თქვენ თუმარს. მოგესალმებით, გამარჯობა. მე ისეთი აზრი გამიჩნდა უკვე, რომ სულ წასული რაც არის გავლილი ეპიზოდი ჩვენ გავლილი ოპოზიციიდან ყველაფერს ხაზია გადასმული. ხო, გადასმული. პირიქით. არა, რა თქმა უნდა. ეხლა ბატონი ჟიური ლაპარაკობს, რომ რაღაცა იცის თითქოს და არ გვეუბნება ის. რა გითხრა ყველაფერი? ძალიან ამომწურავა და საინტერესო შეხება. რა გითხრა? ეს არ ვარ რაღაცას ვადგევართო. ესა ჩამოყალიბდეთ. ჩამოყალიბდეთ. დაიდო დოკუმენტი ბატონი კახა ჟიულის ძე ბრძანებს რომ ამის იქეთ უნდა გადამდგარიყავით ადრევე და უნდა დაგვეწყო კონკრეტული გეგმების აწყობა თქვა ამ ადამიანებს რა რა რაღიშნის ხელს ახლა მაგაზე აი სწორედ ამაზე იყო აქ საუბარი ყველა დავსახოთ ყველა გეგმა და მე რა არის გადახრა და გადმოხრაო სანამ სწორი საფრთხე და ის გეგმა რა ის ამოყალიბდეთ რა 2007 წელი გახსოვთ დიახ აი მაშინ სოსამოს ბატონი კახა რაღაცა დეკლარირება მოხდა და ეხლა დეტალებიც არის შეიძლება მაგრამ გარკვეული ვალდებულებები რიგმა პარტიებმა არ შეასრულეს რიგმა სუბიექტებმა ეს ეს გადაღებული თემა სუბიექტი რას ნიშნავს რიგმა სუბიექტებმა ავტონომიური მუშაობა დაიწყეს ეს აფრთხობს ხო ნაჩვენის ფორუმსაც და სწორი არის გასაგებია ეს გასაგებია რასაც ლაპარაკობთ აი საუბარი ხე არაფერს სადა სადმე არის ის გეგმა რომელსაც მოდა უჭიროთ, ხარ? კარხით მოისმენთ აგერ ბატონი კახას გაპასოს. მოახსენებს, რა თქმა უნდა ასე. სანამ არ იქნება ეს გეგმა ყოველ შემთხვევაში კონკრეტული ხედვა და კონკრეტული საქმიანობის ვარიანტი შემოთავაზებული, სადაც თქვენ საკუთარ ფუნქციას და ადგილს დაინახავთ, მე ვფიქრობ, რომ ნახავთ, ხარიც არ უნდა დაუჭიროთ და ეს შეკითხვები უნდა იყოს. რაც შეეხება იმას, რაც აქამდე ხდებოდა, ამ პროცესებს შარშანდელს და შარშანწინდელს ასე ხელაღებით და ხელის გააკვირდით ვერავინ ვერ მოექცევა. ეს სერიოზული და დიადი პროცესები იყო, რომელშიც ჩართული იყო საქართველოს დიდი ნაწილი. და მან მოიტანა სწორედ ის, რომ დღეს ჩვენ ამაზე ლაპარაკი შეგვიძლია საერთოდ და რაღაც დეკლარაციების დაწერა ისევ და ხელის მოწერა ამ შეკითხების დასმა და ბევრი ისეთ რამეზე ლაპარაკი, რომელსაც ვერ შევძლებით ის დიადი პროცესები რო არ ყოფილიყო, მაგრამ მე ვამბობ, რომ ისევ ის ხომ არ უნდა იყოს. და ისევ ის რომ არ იყოს, ამას სჭირდება სწორედ ის რა შეკითხოსაც თქვენ სვამთ. კი, მარა გამაგებინეთ და მითხარით როგორ კეთდება ეს ყველაფერი? მე მექნება ჩემი ვარიანტი შემოგთავაზებ და თითოეულმა რომელიც თulis რომ ხელმოწერის შემდეგ სალსალკე უნდა ვაკეთოთ რაღაცები და სადღაც ხო ვაკეთოთ დაიწყოს ეს ქმედება, დაიწყოს საზოგადოების კარგი გაგებით დამუშავება და სადაც და ვინც გადაიკვეთება აი იმათი შეთანხმების საფუძველი გახდება მერე საომავლო ქმედება და მაშინ უნდა მოაწერო რაღაცა პირობას ხელში აი ამ ძიდან არ გადაუხვევ ამას ვიზამ და იმას ვიზამ
წინასწარი განცხადებები, ჩემი აზრით, წინასწარ რაღაცას როცა აცხადებ მე ამას ვიზამ, უხშირად არ მართლდება. ჯერ მიდი იქამდე, როცა იტყვი მე ამას ვაკეთებ. და ასეთ გეგმას როცა შემოგთავაზებ, მაშინ გასულ შეკითხვები, ვარ გაეს თუ არ ვარ. ჯერჯერობით მე თავი არ შემიწყენია თქვენთვის და არც ეროვნულ ფორუმს რაღაცნის დაჩვენებით, რომ რაღაც განსაკუთრებული და სასწაული ვიცით, მაგრამ ვამბობთ იმას, რომ რანაირად შეიძლება არ გამოვიდეს, იმიტომ რომ გამოცდილება გვაქვს წარე. ახლა გეტყვით, რანაირად გამოვა. მივალთ იქამდე პატივცემულო. თქვით, პარეკო. ხო, საქმე რა არის პატივცემულო, იცით? სანამ დამცავის ღუდე შენი საკუთარი გეგმის რეალიზებისთვის არ გაქვს შექმნილი, ახლა მე და თქვენ რო ვლაპარაკობდით მარტო და არ გვისმენდეს არავინ, შეიძლება მეთქვა კიდევ თქვენ გენდობით, მაგრამ თუ წინასწარ აწყობინებ შენ მტერს რა მეთოდებით, როგორ, სად უპირებ ბრძოლის გამართვას, სად ნახე მისი